მოგესალმებით ყველას, ვინც აღნიშნულ ვიდეო ჩანაწერს უსმენს, უყურებს. მინდა განახოთ ის ერთი განსაკუთრებული ჯიში, რომელიც მივიღე ჩემს მეურნეობაში. ეს არის მარწყვის ახალი ჯიში და თუ შეიძლება ასე ითქვას, საქართველოში არსებული ეგრეთ წოდებული მალინა მარწყვის ესე იგი მალინა მარწყვის გაუმჯობესებული ჯიში. ამ მალინა მარწყს თავისი სახელი, რაც აქვს, ეს არის შინდლერი ქვია ამ ჯიშს, თუმცა საქართველოში ეს შინდლერი გავრცელდა ეგრეთ წოდებული მალინა მარწყვის სახელით. რადგან თვითონ აი ამ მარწყს, აი ამ ჯიშს აქვს სპეციფიკურად დამახასიათებელი არომატი და მიემსგავსება ჟოლოს. ამიტომაც ქართველებმა რადგან ეს რუსული სახელი ეს მალინა ჟოლოსი რუსულად ჟოლო არის მალინა და ბევრი სიტყვა ქართულში რუსულიდან არის ასე ვთქვათ რუსულიდან არის დამკვიდრებული და ბევრი რუსულ სიტყვებს უფრო იყენებს ვიდრე ქართულს ამ შემთხვევაშიც ესე იგი მალინა მარწყვი დაარქვეს, ხო? და არა თქვათ ჟოლო მარწყვი, ასე არ დაურქმევიათ. ესე იგი ეს ყველა ალბათ ვისაც გაგისინჯოთ, ყველა კარგად იცით რომ ეს მარწყვი არის გამორჩეული თავისი გემოვნური თვისებებით. საქართველოში არსებული აი სხვა მარწყვები რაც აქამდე იწარმოებოდა ყველაზე აღმატებული გემოთი სწორედ გამოირჩეოდა ეს ეგრეთ წოდებული მალინა მარწყვი. ჩემს მეურნეობაში მივიღე მალინა მარწყვის, ეგრეთ წოდებული მალინა მარწყვის გაუმჯობესებული ჯიში, რომელიც არის გაამძლე მთელი რიგი დაავადებების მიმართ. და ვისაც შეხება ჰქონია უშუალოდ მალინა მარწყვის ესე იგი მოვლასთან, ვისაც უშუალოდ ჰქონია მეურნეობა, მან იცის რა პრობლემებთან არის დაკავშირებული ამ ჯიშის მოყვანა. რომ უჩნდება მას ფოთლის ლაქოვანი დაავადება და ყვავილობის პერიოდიდან მოყოლებული თუ ხშირი წამლებები არ ჩატარდა ჩვენ მოსავლის დიდი ნაწილი გაგვინადგურდება ამ შემთხვევაში. თუ ჩვენ მოყვავს ეს ჯიში მალინა მარწყვი. ჩემს მეურნეობაში მივიღე ამ მარწყვის გაუმჯობესებული სახე, ასე ვთქვათ, ვარიანტი, რომელსაც მე უწოდე ქართული შესატყვისი დავარქვის სახელად მარჟოლი. მარჟოლი ეს არის განახლებული ჯიში მალინა მარწყვისა და ასევე რაც ერთ-ერთი კარგი თვისება აღმოაჩნდა ამ ჯიშს არის რომ ეს ჯიში არის რემონტანტული, ესე იგი არა სეზონური, არა ერთხელ იძლევა მოსავალს, არამედ რამდენჯერმე წელიწადში. რემონტანტული ჯიშია და მე მინდა რომ ახლა განახოთ უშუალოდ კადრშიც თუ როგორ გამოიყურება მარჟოლის ახლად დარგული ძირები. ხო, ესე იგი წელს გაზაფხულზე, ადრე გაზაფხულზე დავრგე ეს ძირები და მინდა გაჩვენოთ მისი მსხმოიარობა და ასევე ყვავილობა. აი როგორ გამოიყურება თვითონ ეს ჯიში და თქვენ თვითონ რასაც ნახავთ ვიდეოში ჯერჯერობით სულ ეს იქნება, აი აქედან შეგიძლიათ შეაფასოთ. ეს არის ჯიში მარჟოლი, რომელიც აი ახლა კადრში ჩანს. ეს ძირები დავრგე ადრე გაზაფხულზე წელს, ეს არის ახალ დარგული ძირები. ორ რიგად მაქვს დარგული აი აქ. ეს არის ასე ვთქვათ მცირე საცდელი ფართობი. თუ შეიძლება ასე დავარქვა, საცდელი იქიდან გამომდინარე, რომ ჯერ კიდევ ეს ჯიში მყავს გარკვეული გამოცდის ქვეშ. მსხმოიარობის კუთხით, ესე იგი, რამდენს იმსხმოიარებს პირველ წელს, მეორე წელს, რომ ეს ყველაფერი ჩავიწერო და შესაბამისად, როცა მოხდება ამ ჯიშის დარეგისტრირება, შესაბამისად მქონდეს ამ ყველაფერზე ინფორმაცია, რომ მიუთითო. ხედავთ თქვენ კადრში, რომ ძალიან კარგი მსხმოიარობა აქვს. თვითონ ეს საყვავილი ღეროები არის სწორმდგომი, უყურეთ, სწორმდგომია.
თითოეულ ძირს აქვს რამდენიმე კუნძულ ამოტანილი და არ დაგვაუწყდეს რომ ეს არის ასე ვთქვათ გაზაფხულზე დარგული ახალი ძირები, პატარა ძირები ასე ვთქვათ, ხო ეს არ არის ვთქვათ 1 წლისა და 2 წლისა რომ ძალიან ბევრი ესხას თითო ძირს. დღეს არის ესე იგი დღეს ვიმყოფებით თელავის რაიონში, სოფელ კისისხევში. დღეს არის 4 მაისი და აი ამ მარჟოლის უკვე ასხია კვახეებით, ასევე ყვავის და შედარებით რო თქვა, ასე ვთქვათ, ესე იგი, როდის მოვა, როდის დაიწყებს მწიფობას, შედარებისთვის კახეთის საადრეო მარწყვი რო გამოვიყენო, ესე იგი, კახეთის საადრეო მარწყვის მერე იწყებს ეს მწიფობას. აი შედარებით ჩვეულებრივი ეგრეთ წოდებული მალინა მარწყვთან შედარებით მსხმოიარობას სიმწიფეს უბრალოდ ცოტა ადრე იწყებს. მისი გემოვნური თვისებები არის ძალიან ასე ვთქვათ კარგი, ისევე როგორც მალინა მარწყვის, მაგრამ აქვე მინდა ვთქვა ერთი რამ, რომ ეს ჯიში, როგორც მე შევადარე, ესე იგი ჩემი გემოვნებით, ასე ვთქვათ, არა მხოლოდ ჩემი გემოვნებით, არამედ რამდენიმე სხვა ადამიანის გემოვნებითაც, ეს ჯიში უფრო არის ტკბილი, ვიდრე მალინა მარწყვი. ეგრეთ წოდებული მალინა მარწყვი უფრო ტკბილია ეს. ესე იგი, მარჟოლი უფრო ტკბილია, ვიდრე მალინა მარწყვი. უშუალოდ რამდენი აქვს შაქრიანობა, ეს ჯერჯერობით არ გამიზომავს. ამას შემდგომ აუცილებლად თუ მექნება შესაძლებლობა გავაკეთებ, გავზომავ ამის შაქრიანობასაც, რომ მონაცემები ასე თუ ისე ზუსტი იყოს. როდესაც ეს ჯიში უკვე ჩაეშვება წარმოებაში, სასოფლო-სამეურნეო კულტურების რიგებს შეუერთდება და მოსახლეობაც დარგავს ამ ჯიშს, თავდაპირველადვე რომ ჩვენ ვიცოდეთ რა თვისებები ახლავს აი ამ ჯიშს. შემდგომ, როდესაც მარჟოლი შევა უშუალოდ სიმწიფეში, თუ კი მექნება ამის შესაძლებლობა, აუცილებლად შემოგთავაზებთ გარკვეულ ვიდეო რგოლს, ასევე ფოტოსურათებსაც, თუ როგორ გამოიყურება უშუალოდ მწიფე ნაყოფი და უკვე უფრო მეტი ინფორმაცია გექნებათ ამ ჯიშზე ამ შემთხვევაში და ასევე მინდა აქვე თქვა ერთი რამ, რომ ამ შემოდგომისთვის, ესე იგი 2020 წლის შემოდგომისთვის, ან 2021 წლის გაზაფხულისთვის, თუ კი მექნება შესაძლებლობა ამისა, თუ კი ღმერთი მომცემს ამის შესაძლებლობას, მინდა ერთი პროექტი განვახორციელო, რომელი პროექტის მიხედვითაც მარჟოლის ჯიშის ნერგები გარკვეული ოდენობით გადაეცემა დაახლოებით 50 დაინტერესებულ ადამიანს. ეს იქნება დამწყები ფერმერი, ეს იქნება უკვე უშუალოდ ვინც უკვე ეწევა ფერმერულ საქმიანობას, თუ უბრალოდ დაინტერესებული ადამიანი, რომელსაც ექნება სურვილი ამ ჯიშის მარწყვი მოიყვანოს, ესე იგი მარჟოლის ჯიშის მარწყვი მოიყვანოს. დაახლოებით, ესე იგი პროექტის ფარგლებში დაახლოებით შევარჩევ 50 ადამიანს და თვითონ მათგანს დასაწყისისთვის საშუალოდ ასე ვფიქრობ მე ამ ეტაპზე, იმიტომ რომ სხვა შესაძლებლობა მე ჯერ არ მაქვს გადაეცემა რამდენიმე ნერგი მარჟოლის. შეიძლება ეს ნერგი იყოს, შეიძლება ნერგის რაოდენობა იყოს, თქვათ 5 ცალი ნერგი, ვიცი რომ ეს თავდაპირველად ძალიან მცირე ოდენობაა, მაგრამ აქვე მინდა გითხრათ, რომ პირადად ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, თითოეული ძირიდან შესაძლებელია მთელი წლის განმავლობაში 100 ნერგის მიღებაც კი. ასე რომ ვინც აი ამ შესაძლებლობას გამოიყენებს, შეიძლება ვთქვათ 5 ნერგიდან წლის ბოლოსთვის მიიღოს უკვე 500 ნერგი. და შემდგომ მანვე აწარმოოს. ესე იგი
თავის კერძო მეურნეობაში ნერგი, გადარგოს, გააშენოს პლანტაცია და აქედან მიიღოს შესაბამისი შემოსავალი. ეს იქნება ძალიან მცირე წვლილი ამ ეტაპზე, რაც შემიძლია შევიტანო ზოგადად საქართველოს ეკონომიკურ განვითარებაში და ჩვენ ადამიანები რომ ერთმანეთს დავეხმაროთ. აი ამ კუთხით მე შემიძლია ეს გავაკეთო, თუ კი ღმერთი მომცემს ამის შესაძლებლობას, იმიტომ რომ ყველაფერი ღმერთია დამოკიდებული ხა ჩვენ რამდენს ვიცოცხლებთ, ეგიც კი არ ვიცით, ხო? ეგ კიდევ სხვა საკითხია. ხო, ესე იგი, საერთო ჯამში ამ პროექტის მიზანი იქნება ის, რომ საქართველოს მოსახლეობამ უშუალოდ მყიდველმა რაც შეიძლება მალე იხილოს მარჟოლის ჯიშის მარწყვი დახლებზე, მიიღოს იგი და დატკბეს იმ სიმდიდრით, რასაც ყველას ასე გვთავაზობს ღმერთი, ხო? ასე უხვად გვთავაზობს ღმერთი, რაც ჩადო მან თავის ქმნილებებში და თვითონ აი ამ მცენარეებში მე ძალიან ბევრ ამას დავაკვირდი, რომ უშუალოდ მარწყვის მცენარეშიც კი იმდენი გენეტიკური ინფორმაცია ჩადებული სხვადასხვა ნიშან-თვისებებზე, ძალიან მრავალფეროვანი გენეტიკური ინფორმაცია ჩადებული და აქედან გამომდინარე ჩვენ შეგვიძლია ეს სასიკეთოდ გამოვიყენოთ, ხო, იმიტომ რომ ღმერთმა ყველაფერი სასიკეთოდ შექმნა თავის დროზე და ეს ყველაფერი ჯერ კიდევ არის, ხო, აგერ პირადად მე ვარ ამისი მომსწრე. სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა თქვენთვის, დანარჩენს უშუალოდ შემდგომ შემოგთავაზებთ, ხო, ესე იგი სიმწიფის პერიოდში რა და როგორ იქნება.